ქალების 10%-ს აქვს გადამეტებული გამონადენი საშოდან. ზოგადად ნებისმიერ ქალს აქვს საშოდან გამონადენი, ეგ ნორმაა, ფიზიოლოგიურია, ჩვეულებრივია, მაგრამ საუბარია, როცა გადამეტებულია გამონადენი, შეიძლება იყოს ჩირქიანი, შეიძლება იყოს სისხლიანი და ამიტომ ვიტყვით რა დროს რა არის მიზეზი და რას როგორი გამონადენი ახასიათებს. განვიხილავთ ტოპ 7 მიზეზს და ყველაზე მნიშვნელოვან მიზეზებს მათ შორის, რომელსაც დამატებითი კვლევა ჭირდება. პირველ რიგში ვთქვათ რა არის ნორმა. ნორმა არის, როცა გამონადენი არის უფერო, შეიძლება იყოს მოყვითალო, მკვეთრი სუნი არ უნდა კონდეს და ოვულაციის პერიოდში, ანუ ბოლო მენსტრუაციიდან დაახლოებით 14 დღეში შეიძლება მოიმატოს ამ გამონადენმა, გახდეს უფრო ინტენსიური, ეგეც ნორმაა, მაგრამ თუ კი გამონადენი არის მაგალითად მოთეთრო, მონაცრისფრო და სუნი აქვს, აი ზოგჯერ გაფუჭებული თევზის სუნს ესე ამბობენ, ყველაზე მეტად რასაც გავს, მაგრამ არ ახასიათებს ქავილი. აი ეგეთი გამონადენი თუა, მოკლედ მოთეთრო, მონაცრისფრო და გაფუჭებული თევზის სუნი, თან სუნიანი გამონადენი ყველაზე ხშირი მიზეზი არის ბაქტერიული ვაგინოზი. ბაქტერიული ვაგინოზი არის დაახლოებით ის, რაც დისბაქტერიოზს, რაც ეძახიან ზოგადად, თუმცა საშოში. საშოს ნორმალური ფლორა ლაქტობაცილებია ძირითადად და მაგის ნაცვლად, როცა ეს გარდნერელა ვაგინალის ეს ბაქტერია, ეგ მრავლდება და ეგ იწვევს, ეგ არის ანაერობი და ამინების კომპონენტებს გამოყავს და მაგას აქვს სუნი. და ამიტომ აქ ადამიანს ესეთი და განსაკუთრებით ამ სქესობრივი აქტივობის შემდეგ ეს სუნი უფრო მძაფრია ხოლმე და მკურნალობა არის მეტრონიდაზოლით. მოკლედ ძალიან გავრცელებულია ეს ბაქტერიული ვაგინოზი და რამე ისეთი მნიშვნელოვანი საფრთხე ორგანიზმისთვის არ არის. მეორე ყველაზე ხშირი გამონადენი არის, როცა გამონადენი არის თეთრი, ხაჭოსებრი, შედარებით უფრო სქელი, სუნი არ აქვს, მაგრამ ქავილი წვის შეგრძნება აქვს ქალს, განსაკუთრებით ვთქვათ, აი მოშარდვისას და წვის და ეს ქავილის შეგრძნება ძალიან სახასიათოა და შეიძლება ქონდეს სასქესო ორგანოების შეწითლება, შეშუპება და ეს არის სოკოვანი ინფექცია, სოკოს რასაც ეძახიან კანდიდას, კანდიდა ალბიკანსი იწვევს ძირითადად და ეს სოკოც უმეტესად ვითარდება იმ ადამიანებში, ვისაც მაგალითად მიიღო ანტიბიოტიკები ადამიანმა, ნორმალური ბაქტერიები დაიხოცა და მის ნაცვლად მრავლდება სოკო. ამიტომ სოკოვანი ინფექცია. ამ დროს მკურნალობა არის ფლუკონაზოლი ორალურად, ან დასავლი ფლუკონაზოლი 150 მგ ერთჯერადი დოზა, როგორც წესი საკმარისია ხოლმე. ან კლოტრიმაზოლის მალამო, ან მიკონაზოლის მალამო, ან სუპოზიტორია, სანთლები, მოკლედ ეგენია მკურნალობა. ახლა ვთქვათ, თუ კი მოვარდისფროა, ანუ ცოტა სისხლი ურევია, გამონადენი არის მოვარდისფრო, აი განსაკუთრებით სქესობრივი კონტაქტის შემდეგ აწუხებთ ხოლმე ქალებს და ეგ გამონადენს მაგას ქვია ცერვიკალური ექტროპიონი და ეს არის საშვილოსნოს ყელის ეს ჯირკვლოვანი ქსოვილი ცოტათი იფსქნება ხოლმე ჩამოდის და ეგ იწვევს მაგ გამონადენსაც და სისხლდენასაც მცირეს და ადამიანებს განსაკუთრებით ვისაც შედარებით მგრძნობიარე საშვილოსნოს ყელი აქვს, მაგ ადამიანებში ხშირია, როგორც წესი საშიში არ არის, როგორც წესი გარდამავალია მოკლედ, თუმცა თუ კი მაგალითად ეს სისხლდენა სერიოზულად აწუხებს ადამიანს, მაშინ კრიოთერაპია ან მოყინვა, ან მოწვა შესაძლებელია ორივე და ეგ მიიჩნევა მკურნალობად. მეოთხე მიზეზი არის სქესობრივი გზით გამდები ინფექციები გამონადენის. აქ ყველაზე მთავარს რასგან გარჩევენ ქლამიდია, გონორია, ტრიქომონა. სხვებიც ბევრია სქესობრივი გზით გამდები, მაგალითად სიფილისი, აივ ინფექცია, მაგრამ საუბარია აქ ყველაზე ხშირებზე, თორემ ისინი უფრო სერიოზულია. ანუ ესენც არანაკლებია თავის კუთხით, მაგრამ ისინი იშვიათია და ესენი ძალიან ხშირია, ქლამიდია, გონორია განსაკუთრებით და მნიშვნელოვანი კიდე იმით არის, რომ იწვევენ უშვილობას ქალებში. ქალებში უშვილობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ქლამიდია, გონორეით ინფიცირება. რატომ? იმიტომ რომ როცა ხშირ შემთხვევაში მიმდინარეობს უსიმპტომოდ,
ეს ინფექციები და იწვევს შემდეგ აღმავალი ინფექციას. აღმავალი ნიშნავს, რომ მიუყვება საშვილოსნოს, მერე ფალოპის მილებს და იქ იწვევს შეხორცებებს, შეხორცებები ეს რომ იწვევს, ადამიანი ვეღარ ორსულდება, იმიტომ რომ კვერცხუძრედი ვერ ჩამოდის, სპერმა ვერ ადის და ეგ არის მნიშვნელოვანი მიზეზი. ხო, ახლა რაც შეეხება როგორი გამონადენი ახასიათებს. გამონადენი ახასიათებს მწვანე, ყვითელი, უფრო გავს შედარებით ჩირკს ესეთი და შეიძლება არ კონდეს, შეიძლება მსუბუქი დისკომფორტი კონდეს მენჯის მიდამოში ადამიანს, შეიძლება არც კონდეს, ანუ სიმპტომები ის გარეშე შეიძლება მიმდინარეობდეს, თუმცა შეიძლება წვის შეგრძნება კონდეს მოშარდვისას ქალს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში უყურადღებოდ შეიძლება დატოვოს ადამიანმა ესეთი სიმპტომები. ანუ მომწვანო აი ჩირკის მსგავსი უფრო სქელი გამონადენი ქლამიდია გონორეაზე უნდა მიიტანოს ადამიანმა ეჭვი. და ტრიქომონიაზით არის სქესობრივი გზით გამომდევი ინფექცია, ოღონდ ეგ არის ბაქტერია, არის პარაზიტი, ერთუჯრედიანი პარაზიტია და ამ დროს ახასიათებს უფრო მომწვანო მოყვითალო, უფრო ბუშტუკებიანი გამონადენი, არა უფრო ჩირკიანი, არამედ გეგონება უფრო ქაფიანი ბუშტუკებიანი გამონადენი და სუნი აქვს უფრო, ცუდი სუნი აქვს ამ გამონადენს და ძლიერი ქავილის ან წვის შეგრძნება ახასიათებს საშუალო მიდამოში, რა თქმა უნდა. ეგ არის ტრიქომონა. ასევე ეს წვის შეგრძნება და ქავილის შეგრძნება მოშარდვისას შეიძლება იყოს უფრო ინტენსიური. ხო, მკურნალობა არის ორივე შემთხვევაში ქლამიდიის და გონორეის არის ანტიბიოტიკები, მაგალითად ქლამიდიას სჭირდება აზიტრომიცინი, აზიტრომიცინის 1 გრამიანი ერთჯერადი დოზა ორალურად, საკმარისია, გონორეას სჭირდება ცეფტრიაქსონი კუნთში გასაკეთებელი 500 მილიგრამიანი. Ну, უმატებენ ხოლმე კიდე აზიტრომიცინსაც, იმიტომ რომ მოახდინონ პრევენციად, თუ ერთი არის გონორეა მაგალითად ქლამიდიასაც, ხშირად ქლამიდიის პრევენციასაც ახდენენ, იმიტომ რომ ხშირად ეგ დაავადებები არის ერთად. და რაც შეეხება ტრიქომონიაზის მკურნალობა არის მეტრონიდაზოლი 2 გრამი ორალურად ან დასალევი ერთჯერადად ან ტინიდაზოლი ასევე დასალევი 2 გრამი. შემდეგი მიზეზი, მეხუთე მიზეზი არის უკვე გამონადენი, როცა არის გეგონება სისხლიანიაო, ესეთი შეიძლება იყოს მოყავისფრო უფრო და მუქი გამონადენი, როცა ამაზე შემდეგი მიზეზი ეგ არის და ამას იწვევს ენდომეტრიუმის ჰიპერპლაზია და ფიბროიდები და ასეთ დროს ქალებს აქვთ უფრო ძლიერი მენსტრუაცია და გახანგრძლივებული მენსტრუაცია, ან მენსტრუაციის დროს ძლიერი სისხლდენა აქვთ ხოლმე უფრო და გახანგრძლივებული მენსტრუაცია და აი მენსტრუაციის ციკლებს შორის შეიძლება ქონდეთ გამონადენი, რომელსაც აქვს აი ეს მცირე კოლტები და ეგ უმეტესად მიუთითებს, რომ არის ენდომეტრიუმის ჰიპერპლაზია. ეს კოლტების გამოსვლა შეიძლება ასევე სქესობრივი ცხოვრების მერეც უფრო აქტიური იყოს, რადგან საშვილოსნო იკუმშება და ეს უფრო მეტად ჩამოიფსქნება ეს ანუ ჰიპერპლაზია რას ნიშნავს? ჰიპერპლაზია ნიშნავს, რომ საშვილოსნოს შიგნითა კედელი არის გასქელებული. და ეს გასქელებული შიგნითა კედელი, რა თქმა უნდა, ჩამოიფსქნება მენსტრუაციის დროს. ამიტომ არის ძლიერი სისხლდენა, მაგრამ არ ჩამოიფსქნება სრულად და რაღაცები რჩება. რო რჩება ის, თუნდაც ნარჩენი სისხლი ან ნარჩენი ზედაპირი რაც რჩება, შეიძლება აი საშვილოსნოს შეკუმშვის დროს ეს ჩამოიფსქნას და ადამიანს კონდეს სისხლდენა. სისხლდენა არასერიოზული, არამედ ეს მცირე კოლტები პატარა, მოყავისფრო გამონადენი და აი პატარა მცირე კოლტებით, რომელიც მიუთითებდეს იმაზე, რომ ეს არის ჰიპერპლაზია ან ფიბროიდები. ფიბროიდები არის ეს კეთილთვისებიანი წინაზარდები საშვილოსნოში, რომელიც ბევრ ქალს აქვს. როგორც წესი საშიში არა, მაგრამ თუ საკმარისად ძლიერია, ამან შეიძლება კი გამოიწვიოს დისკომფორტიც, ტკივილიც და სისხლდენაც. რაც შეეხება რომელ ადამიანებს აქვთ უფრო მეტად, აქვთ ხოლმე ჭარბიწონა ერთ-ერთი რისკ ფაქტორია, პოლიცისტური საკვერცხის სინდრომი რისკ ფაქტორია და ესტროგენებით მკურნალობა პროგესტერონის გარეშე, ეგ არის ერთ-ერთი მიზეზი.
ამ საშვილოსნოს ჰიპერპლაზიის, თუმცა ბევრ შემთხვევაში ისე ვითარდება, რომ ვერ იტყვი რა არის კონკრეტული მიზეზი, ეს ადამიანებს ახასიათებს მძიმე მენსტრუალური პერიოდები, ანუ ბევრ სისხლს კარგავენ ასეთ დროს და ასევე მენსტრუაციის გარეშე გამონადენი სისხლიანი ახასიათებთ. ხო, ანუ რისკი რა არის? სერიოზული რისკი ახლავს წლებთან ერთად არ მოხდეს გადაგვარება ენდომეტრიუმის შიგნითა შრის და შემდეგ ანუ სიმსივნის რისკი შეიძლება გაიზარდოს ენდომეტრიუმის, ეგ ასაკთან ერთად უკვე ეგ რისკი 50 წელს ზევით იზრდება. მანამდე როგორც წესი არა, ეგეთი რაღაცა არ ხდება, მაგრამ ყურადღება ჭირდება, მოკლედ 30 წლიდან შეიძლება იყოს გამოხატული ესეთი მდგომარეობა, მცირე კოლტებით სისხლდენა არ ქვია გამონადენი, რომელიც შეიცავს სისხლს, ანუ სისხლიანი გამონადენი. სისხლდენა უფრო ინტენსიური ცნება. ხო, და ყურადღება ჭირდება, მაგრამ ანუ საგანგაშო როგორც წესი არა, თუმცა 50 წელს ზევით თუ არის ადამიანი, მეტად მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება და დამატებითი კვლევები ჩატარდეს. მათ შორის აუცილებელია, რომ ჩატარდეს საშვილოსნოს დათვალიერება, რა ხდება და თუ საჭიროა ბიოპსია. ხო. კიდე რეებია მნიშვნელოვანი, რა შეიძლება მიუთითებდეს სისხლიანი გამონადენი. კიდევ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის თუ კი აი მოვარდისფრო გამონადენია და თან სუნი აქვს სისხლიანი გამონადენია. ეს შეიძლება იყოს საშვილოსნოს ყელიდან და საშვილოსნოს ყელიდან რა თქმა უნდა შეიძლება იყოს ეროზია, წყლული დაზიანება საშვილოსნოს ყელის, მაგრამ შეიძლება იყოს სიმსივნეც. იშვიათია შედარებით, მაგრამ მაინც ყურადსაღებია 30 წლიდან 50 წლამდე ქალებში განსაკუთრებით, ამიტომ საშვილოსნოს ყელის კიბოს სკრინინგი არის აუცილებელი, აი პაპ ტესტი არის მთავარი ტესტი, რაც უნდა გაიგოს ადამიანმა. და დათვალიერება, კოლპოსკოპია, თუ საჭიროა ბიოპსია, მისი უყურადღებო დატოვება არ შეიძლება, რადგან საშვილოსნოს ყელის კიბო ვითარდება ძალიან ნელა, ზოგადად აქვს წინარე პერიოდები, რომელშიც მისი შემჩნევა შეიძლება და შეიძლება საერთოდ თავიდან აიცილო, ამიტომ უდიდესი მნიშვნელობა პაპ ტესტის რეგულარულად გაკეთებას. მაგრამ თუ დააგვიანებს ადამიანი, მაშინ რთული სამკურნალოა. მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვე მედიცინის ფარგლებში ბევრი მკურნალობის მეთოდი გვაქვს, მაინც შედარებით რთული სამკურნალოა. ამიტომ მის თავიდან აცილება ბევრად უფრო ადვილია, ვიდრე მკურნალობა. ამიტომ უნდა ადამიანმა ყურადღების მიღმა არ უნდა დატოვოს. ხო, რისკ ფაქტორები რა არის ახლა ამ საშვილოსნოს ყელის კიბოსი? ეს არის მუდმივად პაპილომა ვირუსით ინფიცირება, მოწევა, ქალებში 5-ჯერ მეტად ემართებათ იმ ქალებს, ვინც ეწევა საშვილოსნოს ყელის კიბო, რადგან იმუნიტეტს ასუსტებს მნიშვნელოვნად. ასევე ქალები, რომლებიც გაბმულად 5 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ღებულობენ კონტრაცეპტივებს და ასევე სხვა სიმსივნეებიც მნიშვნელოვანია, რომ განვიხილოთ თუ კი ადამიანს სისხლდენა ექნება, ან სისხლიანი გამონადენი ექნება, განსაკუთრებით ქალებს 50 წელს ზევით, როცა უკვე როგორც წესი მენსტრუაცია შეწყვეტილია და მენოპაუზალური პერიოდი დაწყებულია. ანუ ასეთ ქალებში განსაკუთრებით ყურადღება უნდა მიაქციოს თუ სისხლდენა, ანუ თუ ადამიანი მოკლედ 50 პლუს არის და სისხლიანი გამონადენი აქვს, არასდროს უყურადღებოთ არ უნდა დატოვოს. ყოველთვის უნდა გამოიკლოს რაშია საქმე. გამოსაკვლევი მეთოდები უმეტესად არის ულტრასონოგრაფია, ანუ ულტრაბგერა, ვაგინალური ულტრაბგერა საკმაოდ კარგად ხედავს ბევრ კომპონენტს, მათ შორის ენდომეტრიუმს და ბევრი რამის შემჩნევა შეიძლება, ასევე საკვერცხების დათვალიერება ულტრაბგერით შესაძლებელია. არის რა თქმა უნდა სხვა მეთოდებიც იმის მიხედვით, რამდენად სერიოზულადაა საქმე, მაგრამ პირველადი შეფასებისთვის ულტრაბგერა ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა. ამიტომ ქალებს განსაკუთრებით 50 წელს ზევით, თუ კი სისხლიანი გამონადენი აქვთ, უყურადღებოთ მის დატოვება არ შეიძლება, ხოლო შედარებით უფრო პატარა ასაკში, როგორც წესი, ეს გამონადენი უმეტეს შემთხვევაში არის ბევრად უფრო უსაფრთხო. აი ეს იყო რის თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ. მადლობა ინტერესისთვის.